პოპულარული როდის გახდი? ეგ ცოტა და ეს პოპულარობა შენი სურვილი იყო თუ ცხოვრებამ მოიტანა, შენი ცხოვრების წესმა მოიტანა? რა ვიცი, აბა, ეხა ვინმემ რო გითხრას ეხა რომ ჩემი სურვილი არ იყო და ეხა წმიდანი ვარ და მაგარი ვარ ძალიან და რაღაცა ეს მე ბავშვობიდან მქონდა რამდენიმე სისუსტე. ერთ-ერთი მათგანი იყო რომ გიждდებოდი ლამაზ ქალებზე. ეხლა იმათ რო ყურადღება მოექციას, ჩემთვის ყოველთვის მინდოდა. ცხადია, აქედან გამომდინარე რამე თუ ამაში დამეხმარებოდა, მიხაროდა. ორი აზრი არ არის და მეორე მხრივ სხვა სურვილებიც მქონდა რაღაცა. მინდოდა რომ რაღაცა გამეკეთებინა საზოგადო ასპარეზზე და ჩემ პროფესიაში რა თქმა უნდა, ხო და აქედან გამომდინარე 88 წლიდან დაიწყო ეგ ამბები, იმიტომ რომ იმ დროსაც გამიმართლა სიმართლეს გეტყვი, ეგ არ არის, თუმცა ძალიან ბევრს მუშაობდი, იმიტომ რომ აი დაახლოებით 14 საათი მუშაობდი დღეში, რომ რაღაცები მე ვწერდი პარალელურად, რაღაცებს ვაკეთებდი და პლუს კიდე მაგ დროს შეიქმნა ეს რაღაც საზოგადოებრივი ორგანიზაციები, სტუდენტური ორგანიზაციები,